ფაქტიურად გაანადგურეს ერი და ეხლა გამოდიან და გეუბნებიან წადით გერმანიაში კარტოფილი თხარეთო, ან ეს ახალგაზრდობა აქ ვინც ზედმეტია წავიდნენ და ევროპაში, ამერიკაში ეძებონ სამუშაო. ამას გვიცხადებს პირადად ივანიშვილი და მისი ფალოსოფოსია თუ ფილოსოფოსი რო არის წვერიანი კაცი, რა გვარია რო წერს მისი სახელით რო აწერს ხელს იმ ბინძურ პასკვილებს ანტიამერიკულს და ანტიევროპულს. სხვათა შორის მაგას მეორე ინიციალი აქვს კიდე ივანიშვილს, ბიძინა დვალი, დედამისი ხო დვალიშვილი ყოფილა. იქიდან აიღო ინიციალი და ისეთი ანტიამერიკული ბუღი ტრიალებს იმ წერილებში, რომ ნუ არ ვიცი ახლა თუ ეგ ამერიკელებმა წაიკითხეს და სადმე ქვეყნდება ეს? მე რეპორტიორში ხო აი ნუგზარ ფოფხაძის 9 აპრილის მთავარი ჯალათი ეხლა რო დაჯდა ამათი მეკავშირეა რუსეთთან და მთელი ეს იდეოლოგიური პოსტულატები და ეს რაც იწერება ღრმა კრემლისტური პოსტები მის თავშია მოფიქრებული. ეს არის მთავარი იდეოლოგი, ცეკას მდივანი იყო იდეოლოგიის დარგში და 9 აპრილის მთავარი ორგანიზატორი. ხო, ამიტომ დაგვიბრუნდა რუსეთი, მოკლედ 9 აპრილამდელი რუსეთიც კი დაბრუნდა აქ არის. თანაც დაბრუნდა ქართველების ხელით. ვაი ქართველების ხელით. და ეს ახალი არ არის 21 წელში აქ რუსები კი არ ჩამოსახლებულან. ქართველები მოუძღოდნენ იმ ჯარს. მოუძღოდა ორჯონიკიძე, მოუძღოდა ერთი სპეციალიზეც.